Gazit arian gagudulebi da. Orni ერთი წაიყვანეს, რა ვიცი, ის გადარჩა თუ არა, ეს კი მიცვალებული იყო. მოვედით ორივე ძირსეგნო. ალბათ აი ეს ახლა მიცვალებული რო წევს, ერთი 45 წლამდე მეტი არ იქნება. სასტრაფო მეორე წაიყვანა. არ ვიცი, მკითხულობთ ახლა არის გადარჩენილი თუ არა და სასტრაფომ დააგვიანა ერთი 40 წუთზე მეტი.